ვიცი ხო. Hey, მოგესალმებით, ჩემ ერთგული მაყურებლებო, მე ვარ პროგრამინგი და მოკლედ ეს არის YouTube-ზე ჩვენი პირველი ვიდეო და ამ ვიდეოებს შემოგთავაზებთ ხოლმე Nika Ug Super Martan, ეს ძველი სახელია, მაგრამ ეხლა კი GeoGaming-თან ერთად. მოგესალმებით ყველა. ხო და ეხლა მოკლედ დღეს გადავიღეთ Bed Wars და ძალიან მალე დაგიბრუნდებით, როცა არენაზე შევალთ. აბა, დროებით. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი დაგიბრუნდით და რაღაცეებზე მინდა რომ გელაპარაკოთ რა. მოკლედ ჩავაგდეთ რესურს პაკი მედანიკა მეცნაირი. რესურს პაკებს განახებთ. დანყარდ 64x 64 პაკის რესურს პაკი რა. ძალიან მაგარი რესურს პაკი არის, აი ხმლები არის, ძალიან პატარა ხმლები არის. თან ალმასის არის, ძალიან ლამაზი დასაცმელია ალმასისა და ყველაფრის. ისედა და ყველაფრის კი არის ისა. ხო, მოკლედ აი ნიკა დამიწერა ყოთელიო რა, რუა შემაწყვეტინოს. და ძალიან ლამაზი რესურს პაკი არის, გიჩვენოთ და ისა ჩააგდოთ რა. შემდეგ ამ ვიდეოს ბოლოს განახებთ როგორ უნდა ჩავაგდოთ ეს რესურს პაკია. ხო, ძალიან მაგარი რესურს პაკია, მეც ამაგდა დათუნა საათს და აი PvP-ისთვის არის ძალიან მაგარი, პატარა ხმლები. ხო, პატარა ხმლები, ძალიან ლამაზი რესურს პაკია. და გააჩვენე როგორია. აი უყურეთ ცასკა. უყურე, გაიწიე. ცასკა. უყურე. აი ეს იარაღები ხატია, უყურე დასგაზე. თან ყოველ რალამაზია ეს ღუმელი და ყველაფერი რა, ყველაფერი. აი შო იმიტომ მაგარი მაგრამ ორივე ერთად ვიღებთ. ხო, აი ბლოკემსის არა ოფიციალური სერვერი არის, IP აღწერაში იქნება, IP აღწერაში იქნება უფრო სწორად. სამალაგა. აი მე. ხო, აი მოკლედ ორივე ერთად ვიღებთ იმეებს რა, კინებს. აი მაგალითად დააკვირდით, მე ვიღებ და ნიკასაც ეძლევა. რომ აქ. ხო, აი მეც. ორივე. ავიდეთ ახლა, აი რა, რავი, ძალიან მაგრები ვარ ბედვაში, ესე იგი, სულ ვიგებ თითქმის. აი გულში მოვიგეთ ორი ხელი, დღეს კიდე ერთი ხელი. ხო, ეს რენდენდისტაცია ხუძია უცი. ე, ლურჯებს უყურე, რა კაცები არიან. მე მივდივარ, აუ. კამო მასწავლეს. ბიჭო, მოიც, მოიც, გაჩერე, გაჩერე, მოიდა. მოიდა. არა, უშავ, მოვე, ამას ახლა. ბიჭო, ჩამო. ჩე, არა, უშავ, შენ გაჩერე. ეხა თავორია. შენ ნუ დააგვინგრიო ბიჭო. არა. როგუ არა. მართლა. ეე. მოდი, მოდი თმა. ეს არის მეგობრებო ძალიან გული ისა თამაში და შევხვდებით უკვე გამარჯვებულში. ვარდი დუბლი და ვაი ისა ვატერფალზე ვითამაშოთ. ვატერფალი არის? და დავარ. ვატერფალი ძალიან მაგარი. ის შეიძლება ჩეთერები იყოს, ნეგრომალი როგორ გადა. ვიდეო ჩეთულია. ხო, აბა. და ვიყოთ ესე იგი ლაინი. ხო, ლაინები. აა, ხენში. ესე იგი მეგობრებო, თქვენ დალაიკეთ ვიდეო. ესე იგი მეგობრებო, რა უნდა მეთქვა? გამოიწერეთ არხი ჩვენი ვიდეოები და ლაიკეთ და ბევრი კომენტარი კონდეს ამ ვიდეოს. იმიტომ ეს ზანა სწირდება, რომ ბევრი ვიდეოები დავდოთ და ის რა უყურე და მოგიარებათ. ხო, ეს ვიდეო ვავიდე სადღაც 1 100 ლაიკი. ხო, ფონაში ვიდეო. აუ, არა, უშავრა. ე, ლაიმები ვარ თუ წონეები? აა, წონე ხშე რა. აი ეს ვიდეო გაუდეს. აა, ხო, იოსთან ერთად ხაზერა და მოვიწე. დამოვის რა. რამდენი ხანია იგი, მოდა გიყურებს ისე. ესე იგი გიოსთან იგივე გიორგი ქვედატირე იტთან ერთად. ზარვა. მე მიდივარ. იმედია ზამბურ ლაიქებს გვექნება და ზამბურ ლაიქებს ავიბროეთ. ო, ახალი ვიდეოები გამოვიდეს. ხო, ახალი ვიდეო გამოვიდეს რა. დონ გადავიღეთ. მე ჯამს. ამ ესე იგი გიმარტივს. დაგუჭერთ რამდენი ვიდეო გადავყოფთ და ლაიქებს ამისთვის. ამისთვის არა, ხო. ვაუ. გიوارი მეგობრებო 6 წლის. დაო. ე, ა. ხო, მაგრამ ხო და მომიტომ შეიძლება რა წები. მოიცელა. ერამდენი ალმასი გაქვს? ერთი მაგ, მაგრამ მეც ერთი მაგ. მაშინ წარმომიღე და ის რკინის გენერატორი გააძლიერე. აი მე ვორკინის გენერატორი, აჰა.
აი ეს არის აი კინების გენერატორი. აი აი ეს პირველი ფურნეისი როხატია, ეგ არის აირონფორჯი. ხო, აირონფორჯი არის, აი უკვე გოლდფორჯი დაეწერა, ხო? ეს არის კინების გენერატორი. ემერალდები, სუპერ. ხო, ბოლო. ეს ძალიან მაგარია. ეს არის ხმლის, ეს ბრონის, ეს არ ვიცი, ეს რაღაც ხაფანგებისა, ეს რაღაც ელექსირი ისა დაგედება, რაღაც ეფექტი გედება. ეფექტი გედება თერაპიის. მაგრამ აი ესენი ვერ გავიგე რეიბია, ეს ჰიალპოლი არის. ეს ჰიალპოლი არის რეგენერაცია. ა, ხო, ხო, ხო. მაგასინა ერთი. ხო, ლაიქებს აი ხო გარბობთ. თუ ლაიქებს აკრავთ, შეიძლება ერთ ვიდეო დაიწყოს, ან შეიძლება არა, არა. არა, შეიძლება ცოტა ნუ ისა, ცოტა ცუდი ვიდეო დაიწყოს რა. ო, ან შეიძლება საერთოდ. ვიდეოს გადავაღოთ. ხო რა. ან ლაიქებს ღორები არა. ლაიქებს ამ შეიძლება. შეიძლება რაღაც ცუდი ვიდეოები დავუთ რა. ჩვენც ვეღარ იმას ვქნათ და ყვითელი მოდი შენს უკან. ხო, მაგრამ აღარ ახო რა. ეი, ან არ შეიძლება დავდო. ან არ შეიძლება. დაი, დათო, ჯუბია წამოვიდე მე ალმასებს. ამდავყავა. ხო, შენ მოიცა ხალიანო. ოი მე! ხო. გაი, დაინახეთ როგორი. აბა მოიცა სურათი ნაკა დავაღე. ყოჩა. ოო, ორი არის, მეთქი ერთია. აა, მეც მოვალ გაცო მაგათი ჩუბი. წამო, წამო ეხლა წავიდეთ, ე. აი ჩემები. დაი. მეგორებო. და დამახველი არა ვარ მინდოდა რომ ხარვეზე ვიყოფიო. აუშენდით ე მაგლა. იცა? იმენა ძმას ვეხუთან ეხარ. ეხლა ყველა უნდა გავუკეთო. ძმას ვეხუთუნე. ოე, ძმას ვეხუთუნე. კინ გადავაგდო? მოდი ძმაო. არა, გადავაგდი, გადავაგდი, გადავაგდი. მიდი, მიდი, მიდი. ჩიეთი და? ჩიეთი. მოდი ბიჭო. გადადი, გადადი. აუ მე მომკლა ე. მოგდა. მოგდა. შემოგდა. და შემიცი მას. ორო. აუ, მე აი შასი აღარა ქონდა. აქ მეგორებო თუ რაღაც სული დაიწყება კომპიუტერში, უკვე დაიწყო, მაგრამ ეს მალი გააკეთე, ეს მალი. ო, როგორც კი გავწდი ეგრევე ბევრი კინა იყო მოგროვებული და. ორი ალმა, მეგორებო რაღაც ხრიკი ვითუნა გასავლეთ. ალმასი ბარი. ა აქ არ არის. აი აი შოუა ერთი მაპი რა დუბლიში. ხო და მანდ არის დუბლიში და სოლოში თუ გინდა ითამაშო. ხო. და ოი მე. ის ალმასის გენერატორი მოთ არის ისა ზაბრები რა და იგი ზაბრებში შეიძლება შეინახო რაღაცები. ე მოუდა. რატომა? მოდივა. ის ის მიშელე. წამო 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 წამო. ეგრე არ უნდა დაგედო წამოდი. რატომა? ეხლა შენ მოდამოშო. სადაა? მოკდა. მოკდა ბიჭო. შენ მოკალი? ე, მე მომიკოდია. აბა ნი, აი ხუნაიო, მე შენკი ამოვაშენე და გოლი ისეთი ნუბია ჩავარდა. ხო, აი. მოდი, შე, მოდი, მოდი. ყოჩა, ყოჩა. ყოჩა, იმენა მაგარი. მოდი. მოდი წის გელო. აბა დიბილია ჩემი. მე დავახარე. თან დიბილი ქონდეს. აი. ოიმე, ოიმე. ეძმაო. ბიჭო. გამა მე ვერ ჩავაგდებ ძმაო. ე მოდის. მე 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 როგორ უნდა გეწო? მოყალი. და. მოძა. სი. უკვე დაუნგრიოთ რა. დაუნგრიოთ. ხო. აი მე მოსწლა ის ხები იზა. ისინი მაგრამია. მოძა ხედა ისინი. ანი კაზე მოდა. მოდის. მოდის. ამ რისი ბიჭო რისი ვაი მე ისი ისი მედია ხო ჩამაგდებს რა და ბოლოსაც მოვიდა ეგ მეთქი სარბიო ჩამრეულთან ნიკა ჩემ გვერდზე ზიდა ყველაფერს ხედავ აუ ჩავა ეს ხელი ვაფშ მოვიდეთ ხასი რამდენჯერ რა სუიგებს და ეხა აღარ დაგუმართ არა ჩეთერებს რამდენჯერ მოვიდეთ რა არა, ჩითერებს ვერ უგებთო რაღაც. მაგრამ ისე ვიგებთ აი ისა, გამარჯობა, მაგრამ მე რამენი. ვიდეო სანამ ვიდეო იმ დავწეთ ვიდეოების გადაღება, რომ რა, კარგად ვთამაშობ და რა, მითქი. გადავიღე. ნა. ენი. ე, მოდი ვარ. აუ, კარგად. ჩაო. ბიჭო, რა არის ბიჭო? ვერა ვეღარო თამაშობ. ვიდეოს რო ვიღებ ისა რა ქვია? ჭედავს ის კომპიუტერი. ბიჭო, კიდე ჩამაგდე.
აი მადრო რა ერთი რაღაცა მისი ის რა რა დავამე და მო ფუდი გზათა შეგვიდა ხო რა ე ბიჭო ე ე ბიჭო საიდან მოვიდა შენ ის მოვიდა აუ კაკაო შედა საიდან მოვიდა ფიდი მაქე ხმალი არ უნდა ბრუნი უნდა აუ ბლოკების ყიდვა დამავიწყე მარტო 12 აი ხა უნდა წავიდე მერა არა და ის უნდა მერე და დასწრები ჯიგარ ჯიგარ ნიკა დამიცავი არ მოვიდეს მოდი ვარ და თუნა დაუნგრიე ოპა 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 სოხო მოდი ვარ მოდი აი მე მოდი ვარ ვიტო სახოლ ვიტო როჯერ გადავრჩი აი ერთი ბლოკი იგდავდე მეგორებო ლოგინი კიდე უნგრიე და კარგი არა მოდი მოხარა თვალე მოდი ჯიგარო მოდი ფიგარო თავი უნდა გავწიო ეს მოსვენოთ არა კარგი აი შე მოკალი კიდე კარგი მოკალი უკვე ხო საღო ე ჩვენ და ვაითები დავჭი და მოვიეთ ხა წავედი ვაითები დაგრეული აქვს ხო ვიცი წავედი კიდე ერთი ხელი თუ აღარ ხო რა რა არა არა აღარ აღარ მინდა აღარ აღარ მინდა თუ შეიძლება აღარ იმას ხმის აღარ დაძავს მოკლედ მეგობრებო ამის მერე კიდე დღე ეგრე იდება ბულბატე ვიდბათილა დაიწყება დაუიწყე თავიწყება თავ დაუიწყება დათუნა თავ გიორგი დავაი ნიკა გიორგი პევეტე ნიკა მოდი ჩემთან მოდი ხარ მოდი ვარ ოი მე ოი მე ნუპ ნუპ დათუნა შურსიძი მოსემოთი დავაი მიდი ეგრევე დაკალი დათუნა ორი ერთ ჩადილო ეგა მოდი ძმაო დავაი ნიკა მოდი ძმაო შეგიძლია ვანახე ბიჭო აღო ორი ერთი ერთია ნიკა უნდა მოიგო დავაი მოიგე არ შეგავთ ხო არ დავაი მოდის მოიცა ა სად ახალობში მოდის ა ნიკა მოდის მოდის შენს უკან არის ეგრო მიუბრუნდი ჩააგდე მიცი რომ არის ხო არ მოდის მოიცა შვიდი მოდი ნიკა კრიშაზია მოდის ნიკა დროზე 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 აუ რა გიამაღლე ცოტღა დაკა მოდი ჯიგურუ აუ კარგი თამაში გამოვიდა არა უარა მეგორებო თუ მოგიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარეთ გააზიარეთ ჩვენი არხი და გამოიწერეთ რაღაც მომდა და ჩვენ კი შევხვდებით ბილბათში მეორე ვიდეოში ნახვამდის და ეხლა გასწავლით როგორ იმას ოქნათ რა ქვია ხო რესურს პაკს გასწავლით როგორ შეგვიდით პროვებით შევხვდებით დავიწყეთ მეგორებო უყურეთ რამგარი ის ფოტო ვიდეო Google-ის უკან ხო და მოკლედ ეხლა ეს YouTube და ყველაფერი შევდივართ რომელიმე ბრაუზერში და აქვწერთ პლანეტ გამოტოვეთ Minecraft. პლანეტ Minecraft-ი. და წერთ აქ დანყარდ, დანყარდ. აი აქ. აღწერაში ვერ დავტოვებ. დანყარდ. ისევ და ისევ ბიჭები აქ არიან, ოღონდ გიოწავიდა. ეხლა როგორც კი დავაჭერთ პირველში. ხო, მეგობრებო, რა ხარვიზი იყო და მოკლედ დანყარდ, აი რაღაცა ეწერება რა, პლანეტ Minecraft, აი აქ დაბლა მოზევნით, როგორც აი აქ წერია პლანეტ Minecraft და დანყარდ რესურს პაკი ეწერება. იმ მაგას მოკლიკავთ. მოგალთოთ აი ამას, მე რო ამომიგდო, პირველი შეიძლება ისა მოგიგდოთ. ხო და აქ ესეთი რაღაც ვიდეოები გაგეჩიტება და მოკლედ მეგობრებო, აი ესეთია მოკლედ მეგობრებო ისა, საჩო მოგიგდო. ეს არის PvP მაგრამ PvP სერვის პაკია ოღონდ ესენ ჩვენ არ არის რაღაცები არის ეგ არის მოიგო და მოკლედ აი ესეთი რაღაცაა მოკლედ დაგვიშდოებით და ნახვამდის კარგად